ეს ძირაძეების საცხოვრებელი სახლია. ადიგენის სოფელ გომაროში მეწყერის ჩამოწოლის შედეგად ის ყველაზე ძლიერ დაზიანდა. ოჯახის წევრები და მეზობლები მეწყერს გადარჩენილ ნივთებს აგროვებენ, რაც არც თუ ისე ბევრია. სახლს გამოეცალა საძირკვლის ნაწილი, დაზიანებული აქვს საყრდენი კედლები, იატაკი. ტექნიკა და ავეჯი კი სრულად გამოუსადეგარი გახდა. ავეჯი ყველაფერი დაზიანებულია. ღვარცოფი რომ მოვარდა, დენი არ გაითიშა, მაცივარი დაიწვა. სარეცხი მანქანა, რა ვიცი, თუ გამოდგება რამეში, აგერ თვალსაჩინო ჩანს. დამხმარე ნაგებობაც დამიზიანდა, აგერ ბოსელიც დამიზიანდა, საგაზაფხულო კუხნა მქონდა გარეთ დადგმული ცალკე. ის საერთოდ გამოვიდა მწყობრიდან. ოთხი მანქანა მყავს, ოთხივე დაზიანებული. ოთხივე მოყვა ღვარცოფში. მეწყერი გომაროში გუშინ ჩამოწვა. ძლიერმა წყლის ნაკადმა დასახლებულ პუნქტში დიდი ზომის ქვები, ხეები და სხვა ნარჩენები ჩამოიტანა. მეწყერმა ნაგებობებთან ერთად დააზიანა ავტომობილებიც. აგერა კარები. აქ წესით ეზოს კარი უნდა ყოფილიყო. როგორც კადრებში ხედავთ, გუშინდელმა მეწყერმა იგი სრულად დაფარა და ახლა მხოლოდ კარის მცირე ნაწილი ჩანს. გვეუბნებიან, რომ კარების სიმაღლე დაახლოებით 1.5 მეტრია. ეს არის კარების ბოძი, აი ეს. კარები არის თვითონ აი აგერ. ეს ამის სიმაღლე არის ამოსული კიდე დაახლოებით. ეს არის დაახლოებით მეტრა ნახევარი ჭიშკრის ბოძი. დაზიანებულია შამანაძეების სახლი, ეზო და სავარგულები. პატარა მდინარე იყო რა, პატარა. ესე ხუთი საათის მემრე ასე და უკვე წამოიღო და წამოვიდა. დაზიანება აი ეს არის სახლს ძირი გამოუღო. ესა. აი აგერ ასე მთლად გამოთხრილი აქვს. შიგნითაც ცოტა ტალახი არის. ადგილობრივების ინფორმაციით მეწყერულ ზონაში 15 ოჯახი ცხოვრობდა. ახლა დასახლება სრულად დაცლილია და ტერიტორიის გაწმენდა მიმდინარეობს. კონკრეტულად რამდენი ოჯახი გადაიყვანეს და უზრუნველყოფენ თუ არა ალტერნატიულ საცხოვრებელს. ადიგენის მერიიდან ინფორმაციის მიღებას ჩვენი რედაქცია მეორე დღეა ცდილობს, თუმცა ადიგენის მერი ჩვენს ზარებს და კითხვებს არ პასუხობს. საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობის განყოფილებაში კი ინფორმაციის დაზუსტებას გვპირდებიან და არ ასრულებენ. საზოგადოებრივ მაუწყებელთან საუბარში კი მერმა გოჩა ქიმაძემ განაცხადა, რომ გაცემული აქვთ განკარგულება შესაბამისი სამსახურისთვის, რომ მოიძიონ ბინები მათთვის, ვისაც საცხოვრებელი არ აქვს. დღეიდან უკვე ჩვენ გვაქვს მიცემული განკარგულება შესაბამისი სამსახურებისთვის, რომ მოვიძიოთ ბინები, სადაც ქირით გავიყვანთ. ეხლა უკვე კომისია ემზადება, დაათვალიერებს ყველაფერს. გარემოს ეროვნული სააგენტოს 2024 წლის ანგარიშში ადიგენის მუნიციპალიტეტში სავარაუდო მეწყერული ზონებია ჩამოთვლილი, მათ შორის არც გომაროა და არც შოყა, რომელშიც ასევე გუშინ განვითარდა მეწყერი. დავუკავშირდით აღნიშნულ სააგენტოსაც. მათ მხოლოდ ის გვითხრეს, რომ გეოლოგებმა ტერიტორია შეისწავლეს და დასკვნას ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიას გადაუგზავნიან. როდის იქნება დასკვნა ხელმისაწვდომი? უწყებაში თარიღს ვერ ასახელებენ. გომარო ადიგენის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. მაღალმთიანის სტატუსის მქონე სოფელში ოფიციალური მონაცემებით 406 მოსახლე ცხოვრობს. ადგილობრივები გვეუბნებიან, რომ მსგავსი მასშტაბის სტიქია მათ არ ახსოვთ..